შემოსვლის მართლ პარტიაში ახალი სახეების გამოჩენა. არ ვიცი ჩემო დაიგო, ვერ ეთქვა მაგას მე. გააჩნია ვინ მოვა ახალი სახე. თუ ისევ ძველი გადმონაშთი მოვიდა კომუნისტური წყობილებიდან და იმპერიალიზმის გადმონაშთი, არაფერი არ გვეშველება. ახალი სახე, ახალი იდეები, სულ სუფთა ადამიანი ნამდვილად შეცვლის საქართველოში პოლიტიკურ წყობილებას. მუნი არაფერს არ შეცვლის. ვინც არის სათავეში, ვინც მართავს, ისინი არ იცვლებიან. იცვლება დაბალი ფენები. ჩემი აზრია, ვერაფერს არ შეცვლის. თუ ესე იგი მოინდომენ, ალბათ შეცვლიან. თუ მოინდომენ, ხალხის მიმართ ხალხს მიხედავენ, შეიძლება შეიცვალოს. ასე მგონია შეიცვლება. არაფერს არ შეცვლის. კურდი წავდა, კურდი მოვიდა, მაგრამ რა აქვს? არაფერი. არაფერ შეცვლის. ეს უკვე მართველი პარტია უკვე სულ ღაფავს და არაფერი შეიძლება მაგას. რა უნდა შეცვალონ, იგივე იქნება.